დარღვევა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენს მიერ ოლქში გასაჩივრებული იქნა სამი უბნის პირველი სხდომების უნდა გავითხოვთ მის გაუქმებას. მაგრამ დღეისათვის გამოვლინდა მეოთხე ფაქტი, კერძოდ მეძიბნის 21 უბანზე, ჩემს როდესაც მე ჩატარდა ოლქის მიერ პირველი სხდომა, რომელსაც ვესწრებოდი მე რამაზი გოლომანიძე, ჩვენ ავირჩიეთ კომისიის მდივნად ალექსანდრე დუმბაძე. ხოლო ამის შემდეგ, ჩვენი წასვლის შემდეგ მომხდარა თვითნებურად შემდეგ სხვა აუჩევიათ სხვა კომისიის მდივანი და ამის შესახებ კერძოდ რამაზი დუმბაძე. ხოლო ეს ალექსანდრე დუმბაძე საერთოდ ამოიღეს სიიდან და ამჟამად არ არის სიაში. და ამის თაობაზე რო შემდეგ გავასაჩივრეთ, ჯერ უნდა მომხდარიყო პარტიიდან ოფიციალურად მომართვა, რომ მის ითხოვენ მის ცვლილებას და არა შემდეგ ეს და მოახდინეს მისი გაყალბება, ჯერ ჩაატარეს წევრი აიჩიეს და მერე მოახდინეს საბუთების გასწორება. ჩვენ რო წავედით, ეს გაუკეთებიათ, ეს ჩაუსწორებიათ და შემდეგ მოუწვევიათ სხდომა ღამის 10 საათზე, რაც არის კანონის დარღვევა. ჩატარდა სხდომა ამისიეს მდივნად, უხუცესი ის მევიყავი კიდევ მე გავხსენი სხდომა და მერე მითხრეს რაღაცნაირ ცვლილებები მოხდა. ჩვენ მდივნად ახაც გადაყვანილი იქნებით სხვაგან. ექვსი იქნებოდა საათი, რომ დაურიგეს რამაზ დუმბაძეს, რომ მოხდა ცვლილება და თქვენ უნდა იყოთ მდივნად. Ну, რა თქმა უნდა, რამაზ დუმბაძემ ვარი განუცხადა, რომ მე არ მინდა, მე რაც წევრი ვარ, ეს ყოფნის. უნდა დადგეთ მაინც კომისიის მდივნად. Ну, ასე თუ ისე მაინც დააძაბეს ეს ბავშვი, ჩამოვიდა და ჩამოვედით სოფელში. საღამო იყო ასე 10 საათი. მე დამირეკა მოვედი რამაზისთან. ჩამოვედით, საღამო იყო 10 საათი. მოხდა შეხვედრა. ვიყავით 4 კაცი. რამაზ დუმბაძე, დანიელ დუმბაძე და თავმჯდომარე დუმბაძე მერაბი. მე ვუთხარი, რა ხდება მეთქი? Ну, რა ხდება? მოხდა ცვლილება, ავირჩიეთ ახალი მდივანი. მე ვუთხარ, ასეთი რამე თუ შეიძლება მეთქი? როგორ არა, შეიძლება კიდეც მოხდეს სხვა, კიდეც მოხდეს ცვლილებებიო ამის შემდეგაც. Ну, მე ნახდათ არ მეგონა თუ ასეთი რაღაცა მოხდებოდა. ასე თუ ისე ჩემი თავი ნახდათ არ უნდოდე. მე რომ შევეკითხე რამაზ დუმბაძეს, მე საჭირო ვარ თუ არა, წამოვიდე მეთქი? Ну, არ ხარ საჭირო, მაგრამ მაინც წამოვედი. Ну, მინდოდა სიტუაციების გაგება, რომ რა ხდებოდა. Ну, მოხდა ცვლილება, შეიცვალა მდივანი, ძველი გადავარდა და ახალი დანიშნეს. რამაზის დაურეკა ქრისტიან დემოკრატების ალბათ უფროს ვინც რომ არის ლიდერი ქედაში. Და მეორე გზის რომ სხდომა ჩატარდა სრული შემადგენლობით იყო? არა, 4 კაცი იყო. მერე 4 კაცი შეიძლებოდა არჩეულიყო თავმჯდომარე მდივანიდან. არ შეიძლებოდა, მე ასე ვიცოდიო, არ შეიძლებოდა. რატო დათანხმდით მერე რომ 4 კაცი? მე არ დათანხმებული ვარ. Ну, გააკეთეს მათ. Туацнобет ამის შესახებ. Ну, вас нобет. Ну, დღეს вас нобет, ჩავედი დიდი.